Зараз один з найважчих моментів нашої. ახლა ჩვენს ისტორიაში ყველაზე რთული მომენტი დგას. ჩვენს ქვეყანაზე ზეწოლა ასეთი მძიმე თითქმის არასოდეს ყოფილა. შეიძლება ქვეყანა მალე ძალიან რთული არჩევანის წინაშე დადგეს. არჩევანის დაკარგოს ღირსება თუ დაკარგოს მნიშვნელოვანი პარტნიორი. Складні 28 пунктів або вкрай важка зима. რაც აირჩევს უკრაინა. არის ის კითხვა, რომელზე პასუხიც ბოლო დღეებია მთელ მსოფლიოს აინტერესებს. ეს მართლაც უმძიმესი ეტაპია უკრაინისთვის და სწორედ ამ მიმართულების გადალახვას, ურთულესი მოცემულობიდან საუკეთესოს გამოყვანას ემსახურებოდა კვირას ჟენევაში გამართული შეხვედრა, რომელსაც ამერიკის მხრიდან პირველი დიპლომატი მარკო რუბიო, უკრაინის მხრიდან კი პრეზიდენტის ოფისის უფროსი ანდრეი იერმაკი ხელმძღვანელობდნენ. შეხვედრის მიზანი ტრამპის მიერ შემოთავაზებული 28 პუნქტიანი გეგმის განხილვა და პოზიციების შეჯერება იყო. შედეგებზე დაზუსტებით რამის თქმა ახლაც კი არ შეგვიძლია, რადგან მოლაპარაკებები ისე დასრულდა, რომ კონკრეტული ცვლილებების შესახებ მხარეებმა არაფერი საჯაროდ არ თქვეს. თუმცა შეგვჭრა ზოგადი კომენტარები, რომლებიც ნამდვილად არტოვებს ნეგატიურ განცდას. All right, we had a very good day today. I think we made ჩვენ გქონდა ძალიან კარგი დღე. ვფიქრობ, ძალიან დიდი წინსვლა გვაქვს. თუნდაც ჩვენი წინა შეხვედრებთან შედარებით, თუმცა სამუშაო ისევ ბევრია. ჩვენ დღეს აქ ერთი მიზნით შევიკრიბეთ. მიზანი იყო, რომ 28 პუნქტიანი გეგმიდან რაც შეიძლება მეტი საკითხი ჩაგვეხურა და რაც შეიძლება ცოტა დაგვეტოვებინა ღიად. შემიძლია დარწმუნებით ვთქვა, რომ ამ მიზანს მივახციეთ. for both sides. And so that allowed us to create a foundational document. თავარი მიზანი, რომელსაც უკრაინა ესწრაფის სამართლიანი და ნამდვილი მშვიდობის მიღწევაა, თანაც რაც შეიძლება ჩქარა. სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი, რომ ამ ხუთშაბათისთვის 27 ნოემბრისთვის დაწესებული ეგრეთ წოდებული დედლაინი გარკვეული დროით გადაიწია. სავარაუდოდ საუბარია მოლაპარაკებების ერთი კვირით გახანგრძლივებაზე. ანუ ზელენსკი მთლად გამოუვალ მდგომარეობაშიც აღარ დგას. თუმცა ვითარება მაინც მძიმეა. როგორც უკრაინის რადას თავმჯდომარემ რუსლან სტეფანჩუკმა განაცხადა, უკრაინის ტერიტორიების აღიარება, ჯარების შემცირება და იმის განსაზღვრა, რომელ ალიანსში შევა ან ვერ შევა უკრაინა, წითელი ხაზებია. ამ სამშვიდობო შეთანხმებამ ჩვენს დამოუკიდებლობას, ღირსებასა და სუვერენიტეტს შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენოს, აცხადებს ქვეყნის პირველი კანონმდებელი. ომში მყოფი მოკავშირე ქვეყნის ინტერესებს აქტიურად იცავენ ევროპაში და მეტიც 28 პუნქტიანი გეგმის მიმართ საკუთარ პრეტენზიებსაც აჟღერებენ. მაგალითად, გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა დიდი რვიანის აღდგენა და მასში რუსეთის დაბრუნება კატეგორიულად გამორიცხა. თქვა, რომ ამ საკითხს დიდი შვიდეულის კონსენსუსი სჭირდება. კონსენსუსი კი გერმანიის გარეშე არ იქნება. შესაბამისად, 28 პუნქტის სრულყოფილად აღსრულება ჩანასახშივე შეუძლებელია. სხვათა შორის, ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ ტრამპის მიერ შემოთავაზებული და რუსეთთან შეთანხმებული 28 პუნქტიდან 9 უკვე გაუქმდა და ახლა მოლაპარაკებები 19 დარჩენილ პუნქტზე მიმდინარეობს. რაც შეეხება დანარჩენ ევროპელ ლიდერებს, საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი საერთოდ სამშვიდობო გეგმას თვლის გადასახედად. უკრაინისადმი მეტად კრიტიკული პოზიციით ცნობილი პოლონეთის პრეზიდენტი კი ღიად ამბობს, რომ რაც არ უნდა შეთანხმდეს, თავარია მასში ოფიციალური კიევის ინტერესები იქნას გატარებული. ტრადიციულად ფრთხილ პოზიციას იჩენს ერდოღანი, რომელიც ხაზგასმით აღნიშნავს, რომ არავითარ გეგმას აზრი არ ექნება, თუ მასში ორივე მხარის ლეგიტიმური მოთხოვნები არ იქნება გათვალისწინებული და თუ უსაფრთხოების რისკები არ იქნება დაზღვეული. რაც შეეხება რუსეთს, როგორც 21 საუკუნეში აღმოჩენილ შუა საუკუნოვანი აზროვნების ქვეყანას და მის ხელისუფალს, იქ ჟენევის მოლაპარაკებების შედეგებზე ბევრს არაფერს ამბობენ. როგორც კრემლის პრეს-სპიკერმა დიმიტრი პესკოვმა თქვა, რუბიო ერმაკის შეხვედრის დასრულების მიუხედავად, ჯერ განახლებული დოკუმენტიც კი არ უნახავთ, რაც ადასტურებს იმ ცნობას, რომ საბოლოო ვარიანტი მზად კვლავ არ არის. თუმცა მომდევნო 48 საათის განმავლობაში ეს საკითხიც ჩაიხურება და ბურთი კვლავ რუსეთის მოედანზე გადავარდება. ახლა ყველაზე საინტერესო არის, ვიხილავთ თუ არა რიგით მესამე, მოულოდნელ, თუმცა აუცილებელ შეხვედრას ზელენსკისა და ტრამპს შორის, თანაც ამ კვირის ბოლომდე. დიახ, ამერიკული მედია სწორედ ამის ალბათობაზე წერს და წყაროდ თეთრი სახლის ანონიმური წარმომადგენელი მოჰყავს. თუმცა კიევიდან და ვაშინგტონიდან მხოლოდ დუმილი ისმის. დუმილი, რომელიც დიდხანს ვეღარ გაგრძელდება.